დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად დიდი დიღმის წმინდა 100.000 მოწამის ტაძრის მღვდელმსახური ირაკლი დუმბაძე გვეწვია სტუდიაში და გულსეთ მამაო. შედობის აღმართა დაგვეწ. დიდ მადლობას მოგესალმებით მამაო. მოგზენებისთვის ჩვენ უნდა ვისაუბროთ სიცრუის სოდის შესახებ, ტყუილის შესახებ. მამაო, რა შეიძლება ჩაითვალოს სიცრუის გამომწვევ მიზეზებად და როგორ ადამიანებს ახასიათებთ ტყუილი? შეიძლება თუ არა, რომ ვთქვათ ნამდვილ მორწმუნე ადამიანს ჰქონდეს ეს თვისება, გააჩნდეს. ჩვენ ვიცით, რომ რაღაცა დოზით ყველა იტყვება. ხანდახან ვამბობთ ხოლმე, როცა გვიწევს ტყუილის თქმა, რომ ეს კეთილი ტყუილი არავის არ ვნებს, ანუ რაღაცა ერთგვარად ვყოფთ კატეგორიებად ტყუილს. ალბათ ბევრჯერაც გისაუბრიათ ამ ეთერში, ამ არ მახსოვდება, ვერ მოვიტყუები. მაგრამ იმენა ესე ჩემი აზრით იმენა აქტუალური თემა არის, ზოგადად ჯობი ხშირად საჭირო რომ მიბრუნდება თქვა იმ თემების, რომ რაღაცნაირად ისევ ადამიანები უღმოვდებოდნენ აი თქვა დამსაკითხებს, რაც სულისთვის დამღუპველი არის. მე ესე ვფიქრობ, რომ ყველა ქრისტიანისთვის განსაკუთრებული, ყველა ქრისტიანის თავი საზრუნავი ამ ქვეყანაზე არის, რომ ის ღვთისმადი, რომელიც ეკლესიის წიაში დაგროილია და რომელიც ადამიანთათვის არის გამზადებული, ამ ღვთისმადს არასდროს არ მოშორდეს. და ზოგადად ეს მადლი არის ამაღორძინებელი ადამიანის სულიერი სამყაროს. და ეს მადლი ადამიანს ღმერთთან აახლოვს. როგორც კი ეს მადლი ადამიანს განეშორება, ადამიანი ადამიანად აღარ შეიძლება ითვლებოდეს, იმიტომ რომ ფაქტობრივად ესე არის, რომ ჩვენი მოძრაობის, სულიერი მოძრაობის ამპლიტუდა არის, ჩვენ შეგვიძლია ან ღმერთობამდე ავაღწიოთ, მადლით ღმერთი გავხდეთ, ან კიდე თქვათ ძალიან ცხოვრის ზონამდე დავეცეთ. და მე ესე მგონი, როცა ადამიანს შინაგანად ეს მადლი გავშორდება, ყოველთვის ცხოვრის ზონამდე დადის. და ამაში არის, რომ შეიძლება რაღაც ერთი შეხედვით ნებისმიერი პატარა ნიუანსი, პატარა ცოდვა, რა ისეთი თქვათ, და ცოდვა რა არის? ეს არის ღვთის ღვთის ნების წინააღმდეგობა. როდესაც ადამიანი აი ამ თქვათ ნებისმიერ პატარა ცოდვას ჩადის, ადამიანს ეს მათ საშორის. და ამიტომ არის, რომ ძალიან დიდი დაფიქრება ჭირდება ადამიანს, როცა რაღაცა საკეთებს, როდესაც რაღაცა სამბს. აი ამ შემთხვევაში ტყუილთან დაკავშირებით, როდესაც ლაპარაკობთ, ხო ერთი შეხედი შეიძლება იყოს ტყუილი გრანდიოზული გრაცია, თქვა, რომელიც ადამიანს ძალიან აზარელებს სხვა ადამიანს, მაგრამ ერთი შეხედი შეიძლება იყოს რაღაცა უმნიშვნელო ტყუილი, რომელიც შეიძლება არც არავის არ აზარელებს, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს ყველაფერი ჩვენ თავად ჩვენ გვაზიანებს. და ეს დაზიანება რა არის? რომ მადლის განშორება, რომელიც მადლის გარეშეც ადამიანი ქრისტიანი არ შეიძლება ქვათ ქრისტიანად იწოდებოდეს, აი თავის სრულყოფილი მნიშვნელობით. მიზეზი თქვა, რის გამო შეიძლება ადამიანმა ტყუილი თქვა, ხო ხშირად არის ხოლმე თვალთმოქცეობა. აი თქვა, რომ ადამიანი თვალთმოქცია და უნდა რომ თქვა საზოგადოებაში ისეთად წარმოჩდებოდეს, როგორიც თქვა შინაგანად შეიძლება არც არის. და მასხური სიტყვები თქვა ფარისეულთა მიმართ, სწორედ ესეთი იყო, რომ თქვენ გარეგნულად ჩანხართ ლამაზებად მოწესრიგებულ, მაგრამ შინაგანად თქვა სავსე ხართ და არაწმინდებით, როგორიც თქვა საფლავები არის. რატო ფარისეულობა ზოგადად ჩვენ მიღებული თქვა ტერმინოლოგიით რა არის გაშიფრით, რომ ადეს არის ადამიანი, რომელიც თქვა ადამიანთა წინაშე წარმოჩენს თავს, როგორც ძალიან კარგი, ძალიან მოწესრიგებული, პატიოსანი წმინდა, მაგრამ როდესაც კი თქვა თვალს მიეფარებათ და ხალხის თვალში აღარ ჩანს, მზადარი ყოველგვარი უკეთურება აკეთებს. რაღაცა დოზით ალბათ ყველა ცხოვრობს ასე. არა, რა ხო და მაგას ვიძახი, რომ რაღაცა დოზით აი ეს თქვა არავინ არ გამოდის ახლა და არავინ არ გამოდის, აქ ქუჩაში არ ქადაგებს იმას, რომ თქვა მე ახლა თქვა ჩინაგანში ეს უნება მაწუხებს და ეს არც არავინ არ გთხოვს ამას, რომ ჩვენ ეს ვილაპარაკოთ. მაგრამ როდესაც საქმე იმაზე მიდგება, რომ თქვა რომ ჩვენ სხვა ჩაუქოლო თქვა და იგივე თქვა არასწორის გამო, რომელიც ჩვენში არსებობს, აი ეს უკვე ფარისეულობა არის. ხვდებით? ანუ თუ მე ჩემში რაღაცას ვიტან და ვცდილობ, რომ თქვა ჩემში ეს დაუმარხო და მიუჩქმალო, ხო, არა მაქვს უფლება, რომ ეს სხვას მიუთითო ამ ყველაფერზე, თქვა, თუ მე არავი, თუ არ მე კითხებია. ანუ ეს ერთი თვალთმოქცობა, რომ რის გამო შეიძლება ადამიანს თქვა ტყუილი თქვა, შეიძლება იყოს სიმხდარი, როდესაც ადამიანს თქვა არა აქვს იმდენად დიდი ძალა, რომ თქვა, რომ თავის სიმართლე ბოლომდე გაიტანოს. და ჩემი აზრით, მე ესე ვფიქრობ, რომ სიმხდარი ერთ-ერთი ნიშანია ადამიანის ამპარტავნებისა. რომ თქვა, როდესაც ადამიანი შინაგანად ამპარტავანი ადამიანი ყოველთვის მე საბოლოო ჯამში სიმხთალისაკენ მიდრიკება, იმიტომ რომ ადამიანი ამპარტავანი ადამიანის ღვთისმადლი მოშორებული და თუ ადამიანს ეს მადლი არ აქვს, აი მადლის გარეშე ვერც იბრძვის ბოლომდე. პავლე პეტრე მოციქულის გომარება ხო გვახსოვს ჩვენ, რომ ის პეტრე მას მოიტყუა, ხო, ქრისტეს არ ვიცნობო. ჩემი აზრით ეს სიმხთალის გამოვლინება იყო. და რატო? იმიტომ რომ მაცხოვრმა უთხრა, რომ
როდესაც პეტრე ეუბნება, რომ შენ სამჯერ უარყო, პეტრე უმტკიცებდა, არა, რასისტული ვარ, მე რომ შენთვის თავის გაწირვას დამჭირდეს, ბოლომდე შეგაკლავ თავს, მაგრამ ეს იყო სი როგორც მამები ამობენ, განმარტებლები ამობენ, ეს იყო სიამაყით თქვამი სიტყვები და არა ისე ვთქვათ, უფალო მომეცალე, რომ მე შენ არასდროს არ გიღალოთ. აი თავდაბალი ადამიანი ყოველთვის ხვისაგან ძალასაც ითხოს, რომ ბოლომდე ერთგული იყოს ყველაფერში და ჩემი ეს ერთ-ერთი მიზეზი კიდე ვთქვათ, აი ამ ტყუილისა არის სწორედ აი ამ სიხალის გამოვლინება. არის უსიყვარულობის მიზეზი, ვთქვათ, სიცრუე შეიძლება იყოს უსიყვარულობის მიზეზი. სხვა თუ ადამიანი ვისვათ ყოველ ხოლმე ჩვენ. თუ ადამიანი გულწრფელად ბოლომდე იყოს, ხო, ცილურის არაფერში არ მოატყო ყოველფერში, ვთქვათ, ყოველფერში ბოლომდე გახსნილი იყო მასთან. თუმცა ვთქვათ, როდესაც ადამიანი გიყვარს, ვთქვათ, რაშიბა ვთქვათ, ყოველის მიზეზად ჩაითვალოს, ხო? რატომ უნდა მოატყო ადამიანი, თქვა და შეიძლება რაღაცას უმალოდე, რაღაც არასდროს აკეთებდე მის ზურგს უკან და თუ ადამიანს ადამიანი გიყვარს, შეუძლებელია რომ ზურგს უკან მას რაღაცა არასდროს რაღაცა ცუც უკეთებდე. მაგრამ ეს შეიძლება ძალიან ბევრი მიზეზი ჩამოთვლოთ, აი ამ თქვა და ტყუილისა თქვა რის გამოც ადამიანი თქვა აი ამ ტყუილის ცოდვაში ვარდებოდეს, ამები იმასაც ამბობენ რომ აი მის და მიხედი თქვა რის თქვა როგორი არის ტყუილი, საჯელის შესაბამისი არის თქვა თუ სიმხთალით არის ნათქვამი ტყუილი, თქვა ადამიანს, აი შინაგადი გამბედაობა არისო და თქვა ტყუილი ამის გამო ითქვა, მისთვის თქვა საჯელი შეზარებით ნაკლები არის, მაგრამ როდესაც ადამიანი თქვა შეგნებულ ტყუილზე მიდის, იმის გამო თქვა რომ მას უნდა რომ თავისი ამ თქვა ტყუილით რაღაცა წარმატებას მიაღწიოს, ამგვარი ტყუილი საშინლად ისჯება. და როგორც ეკლესიის მამები ამბობენ, აი სწორედ თანამედროვე მხარდაგებლების რომ იეზუიტიზმის სული, ანუ რა თქვა მიზანი საშუალება სამართლეს, ეს სწორედ ამ ტყუილზე აგებული მდგომარეობა, რომელიც საბოლოო ჯამში ძალიან დიდი კრახით მთავრდება ხოლმე. ანუ აი ეს შეიძლება ის კიდე მიზეზებში ღრმა და ღრმა ჩავიხედოთ, მაგრამ ყოველთვის უნდა ახსოვდეს ქრისტიანს, რომ საერთო სიტყვები, რომ ის ვინც ადამიანი, რომელი ადამიანის ტყუილს ამბობს, რომელსაც მიზნად გაუხდია თქვა ტყუილი ცხოვრება და ტყუილი თქვა იულის საშუალებები თქვა ძალიან დიდი მიზნების მიღწევა, ესეთი ადამიანი ღვთისწინაშე ვეწარმეთებათ, რომ სულიწმინდა ამბობს დავით მსალმუნის სიტყვის პირით, რომ ის ვინც სიცრუეს ამბობს, ტყუილს ამბობს, ჩემ წინაშე არ წარმატება, ანუ ვერ წარმატებას ვერ მიაღწევს. და გარდა ამისა კიდე არსებობს ესეთი რამ, რომ როდესაც უფრო ძიმე და საშინელი არის კიდე, როდესაც ადამიანი აი ამ ტყუილის გამო იფიცება კიდევაც, ხო, ძალიან ხშირი შემთხვევაა თქვათ, რომ ჩვენ ახსარებაში ხშირად ვინანიერთ ხოლმე, რომ თქვათ ცრუფიცით, ანუ თქვათ იმისათვის რაღაცა შენ საშუალებას მიაღწიო, მიზანს მიაღწიო, ტყუილსაც, ხო, ტყუილსაც აი ამ ფიცსაც არ ირიდები და მაგრამ ფიცი ხო ისედაც არ არის გამართლებული მამაო, არც ტყუილის შემთხვევაში, არც სიმართლის შემთხვევაში. არა, მაგრამ ხანდახან ხომ ჩვენ არ არის გამართლებული, მაგრამ ჩვენ ხო ფიცი გვაქვს დადებული ზოგადად, ხო ამ ფიცი არ ვლაპარაკო, ჩვენ როდესაც ვინახლებოდით ფიცი, ხო დავდეთ ფიცი ღვთის წინაშე, რომ პირობა დავდეთ, ფიცი ერთგვარი პირობა არის, რომ განუშორები ეშმაკისაგან და სამჯერ უარყავით ეშმაკი და სამჯერ თქვით ქრისტეს ერთგულების ფიცი დავდეთ ერთგვარი, როდესაც ჩვენ ვინახლებოდით, ხო? ესეც ფიცი არის ერთგვარი. მაგრამ აი თქვა ყოფით სიტუაციაში, თქვა რომ ამას ფიცა ვარ, ესეც არასწორია, მაგრამ ნამდვილი ყველია შვილებს გეფიცები, წონაში არ გატყუებ შვილებს. ყველაფერი, ანუ ეს ტყუილზე აგებული მდგომარეობა, ხო, ბევრი ხო წეღან თქვით, რომ ბევრი შეება ჩაითვალოს მიზეზად, თქვა რატო შეება ადამიანი ტყუილს ამოდეს და აი იგივე თქო ყოფილ ურთიერთობებში თქვა, რომ აი ოღონდ მე რაღაცა აი ვიწრო თქვა კონკრეტულ სიტუაციაში რაღაცა გამორჩენა წარმატებას მიიღო, ყველაფერს არ ირიდება ადამიანი, ხო, და საბოლოო ჯამში რა გამოდის, რომ აი გონია რომ რაღაცა მიუდივარ, წინ მიუდივარ, აი ბარა მე ბევრი ფული მოვიხოჭეთ თქვა, თუნდაც აი ამ ჩემი ამ ტყუილების გამო და საბოლოო ჯამში რა ხდება, არაფერი, ადამიანს არაფერი არ ჩება ხოლმე, იმიტომ რომ ღვთის განგებულება ესეთია, რომ ტყუილის მოქმედი ადამიანი ამ ცხოვრებაში ვერ წარემატება, ტყუილი გამშვდება და საბოლოო ჯამში ადამიანის მდგომარეობაში რა ხდება. მე რომ მეუბნის თქვა ტყუილს ვამბობ, ჩემი ტყუილი გამშღავდება და მე როგორც პიროვნება ფასს კარგავ საზოგადოების წინაშე. და თუ ვინმე ამ ტყუილის წარმატებულია, ეს ყველაფერი დროებითია. აი მაგაზე ამ მაგერ ვიცი ახლა. აი მაგაზე ამ დავით მეფსალმუნის სიტყვები არის, რომ ნახეთ ყოველთვის განასხვავებს ვინ იწოდება ეკლესიის ღვთის წინაშე მართალ ადამიანად და ვინ ტყუარ ადამიანად, მატყუარად. მართალი ადამიანი არის ის ადამიანი, ვინც ცილოსან ცხოვრებაში ყოველთვის ღმერთი ახსოვდეს და ღვთის წინაშე უბიწოდ დაიარებოდეს. ანუ თქვა ისე კი არა, თქვა რომ
მე ხალ გამახსენდა რომ ერთი არის არ ყმა და მის მუდმივი ხსოვნა ღვთისა და თუ კი რაიმე მოქმედებს ეს მოქმედების შინაში ყოველთვის იგრძნობა რომ ის ღმერთის წინაშე მოქმედებს ანუ მე ყოველთვის ხსოვნა მაქვს ღვთის აი თუ რო წაიკითხო თქვა ბიბლიის თქვა წმინდა წერილის დახასიათება ადამიანებისადმი სწორედ ესეთი არის თქვა და მართალ აბრაამს ეს ახასიათებს თქვა წმინდა წერილი რომ ის ღვთის წინაშე უბიწო დაიარებოდა მართალ იოაკიმეს დაანას თქვა მართალ ზაქარიას და ელისაბედს ეს მათი ცხოვრების დევიზი რა იყო ღვთის წინაშე უბიწო სიარული და ასე დაკავშირებით ამას დავით მოსალმეზეც საოცარ სიტყვას რომ არ მიხილავს რომ მართალიო დაგდებულიო ანუ მართალ ადამიანზე ამას და არც ის რომ მისი მოდგმა პურის თხოველი ყოფილიყო მაგრამ მინახავს უღმერთო ანუ ამ შემთხვევაში მართლის საპირისპირო მდგომარეობა ხო ის ვინც თავისუფლად ატყუებს და ფიქრობს რომ ღმერთსაც ატყუებს მინახავს უღმერთო აღმატებულია წარმატებული ვიდრე ლიბანის ნაძვი არის ან ლიბანის ნაძვი ძალიან დიდი იზრდება მაგრამ გადავალი მის ცხოვრებას თვალი და მისი სახსენებელიც აღარ იყო ანუ ეს ორი მდგომარეობა ყოველთვის ადამიანის პირობით და კიდე ერთი მომენტი რომ აუცილებელი არის ხომ მე ესე ვფიქრობ რომ ქრისტიანი ხო განსაკუთრებულად უნდა იყოს აი ამის ზრუნველი რომ ყოველი მის ცხოვრებაში არ არსებობდეს და ჩვენ ცდილობთ აი ყოველს სიმართლე ჩვენ შეიძლებაც ვასწაროთ ხომ ეს თქვა ვეუბნებით რომ ჯობია წარე სიმართლე თქვა ჯობია არ დაიშები თქვა თუ კი რაღაცა დააშავე ჯობია თქვა ვიდრე თქვა დამალო და ვიდრე თქვა ხო და ერთხელ ერთი მოწვის საოცარი ის მოვისმინე საუბარი რომ გადაგება და ძალიან გულში ჩამჩა რომ წარმოგიდგენთ ხო ხანდახან ჩვენ შვილებსაც ვაძებთ არასწორი მაგალით რომ ერთს უქადაგებთ და საბოლოო ჯამში არასწორი მაგალითი ჩვენი ცხოვრებიდან ეძლებოდა რა უნდა გაიზარდოს სხვა და ჩვენი შვილი მაგალითად ვეუბნები შვილს არაფერი არ უმატყუონ და ან დროს ვიღაც რეკავს ტელეფონზე და ვეუბნები რომ უთხარ რომ სახში არავარ და აი ახლა წარმოგიდგენთ ეს ერთი მდგომარეობა რომ ხო კეთილი მამა ერთი შეკითხვა გამიჩნდა აი მაგალითად საერო კანონმდებლობაში ვიცით რომ არსებობს ეს გარკვეული მუხლი მაგალითად აი თუ კი რამე დანაშაულს შეესწარი და შენ ეს დამალე შენ კანონის მიხედვით ისჯები ანუ ერთგვარად თანამონაწილე ხდები ამისა ხო დანაშაულის დაფარვისთვის დანაშაულის დაფარვისთვის აი ეს რომ ახლა სულიერ ასპექტში გადმოვიტანოთ ითვლება თუ არა ესეც თქვათ სულიერად დანაშაულად და ცოდოთ, როდესაც მე ვიცი, რომ მაგალითად ნინო ახლა ვიღაცაზე რაღაცას რომ მეუბნება, აი ზუსტად ვიცი, ახლა როგორც მე თქვენ გიყურებთ, რომ ის იტყუება. მაგრამ სხვადასხვა მიზეზების გამო, იგივე თქვა ნინოსთან არ მინდა ურთიერთობის გაფუჭება. სიტყვაზე ვამბობ, ან და უწევ სხვადასხვა რაღაცას ანგარიშს, არ მინდა ზედმეტი თავის ატკიება, მე მას არ ვეუბნები, რომ ის წდება და ის ტყუის. ამით მე ხვდები თუ არა თამა მონაწილე და თანამოაზრე მისი, როდესაც ვიცი რომ ის იტყუება, მაგრამ მე მას არ ვამხელ, არ ვეუბნები რომ რატო ვაკეთებ ახლა ამას, რატო მიტყუები? აი, იცით როგორი რაღაც არის? ქრისტიანობის ამოსავალი წერტილი ყოველთვის არის სიყვარული. თუ მხილების მიღმა, თქვათ, ჩდება ესეთი გრძნობა, თქვათ, რომ მე მას თქვათ მის პიროვნება შემძულდა თქვათ რო უყურებ რო ის ასაკეთებს და თქვათ მე უსიყვარულობით ვცდილობ რომ მას ვამხილო და თქვათ რაღაცა მიუთითო ეს უკვე ესეთი მხილება განკითხვა არის და ასეთ განკითხვისაგან ეკლესია ყოველთვის გვეუბნება რომ შენს დაიკავე თავი თუ შენინა დიდი სიყვარული გაქვს აი ადამიანის რომ ფიქრობ რომ აი მისი ტყუილის გამო ის თქვათ არასწორობა შეება ბადეში აღმოჩნდეს ბოროტის არასწორობა თქვათ მახეში აღმოჩნდეს და შენ ცდილობ მის გამოსწორებას და თქვათ პირადად მას მიუთითებ თქვათ ეს არასწორად იქცევ ისე ხო და სიყვარული არის მამოძრავებელიც არა მაგ შემთხვევაში პირიქით ეკლესია გაქებს აქეს ასე მდგომარეობას ესეც არის ახალება მას ხო გვეუბნება რომ შესაძაც შენი მოყვასი ცდება მიდი და ამხილე მას ოღონდ ეს ხილება უნდა იყოს სიყვარულიდან გამომდინარე თორე თუ ეს სიყვარულის გარეშე თქვა რაღაცა მამოძრავებს ეს ყოველთვის განკითხვა არის და ყოველთვის ესეთი განკითხვა ადამიანს თვითონ ჩააგდებს ძალიან დიდ სიამაყეში და საბოლოო ჯამში სწორედ იმშება იმ ცოდვაში აღმოჩნდეს რა ცოდვაშიც შეება სხვას განიკითხავდა ძალიან კარგი მაგალითი არის ესეთი კონსტანტინე დიდი ცხოვრები და ძალიან ესე რომელიც ძალიან ღრმა დააჭდა ჩემს გულს ბავშვობაში წავიკითხეს მაგალითი ერთხელ ხო გახსოვთ როდესაც კონსტანტინემ სახელმწიფო რელიგია ქრისტიანობა გამოაცხადა ბიზანტიის იმპერიაში მრავალი ადამიანის იმის გამო გახდა ქრისტიანი რომ თქვა სახელმწიფო სამსახური არ დაეკარგა ანუ იმპერატორის თვალში გაქრისტიანდა მაგრამ შინაგანად ისევ წარმართი რჩებოდა და როგორც კი საშუალება მიეცემოდა თქვა ეკლესიის განანძღვისა თქვა სასულიერების განანძღვისა არაზოს უკან არიხევდნენ და მოხდა ერთხელ ერთხელ კონსტანტინეც და მოდიან ესე მისი ეს კარის ხალხი და უნებიან რომ აი შეიძლება ნაკები სამღვდელოება ორი მღვდელი
დამთრალი ყო და რაღაცა ის ტალახში ამოგანგრებული იყვნენ და იგი ტალახში ეყარნენ და ესეთ რამეს ეუბნება რომ აი შეინაკები სამღვდელოება ორი მღვდელიო დამთრალი ტალახში გორაოსო და კონსტანტინეს საოცარი სიტყვები რომ მე რო ისინი ესე მდგომარეობაში დამინახავ ჩემ შესამოსელს გავიხდი და მათ შემოსადი რომ სხვას მათ ისეთი მდგომარეობა არ დაენახ ანუ იმათ სხვის თვალში დავფარავდი, მაგრამ ალბათ პირადად რო დარჩებოდა, პირადად მიუთითებდა. ეს ერთი მდგომარეობა, მაგრამ ახლა კიდე წეღა დავიწყეთ იმაზე საუბარი, თქვა რომ ადამიანი როდესაც რაღაცა თქვა, ალბათ კითხვის გამეთარება ესეც ისკენდი იქნებოდა, რომ თქვა ადამიანმა იცის რაღაცა დანაშაულის შესახებ და ვალდე უნდა დამალოს თუ არ უნდა დამალოს ეს ისე თქვა. ალბათ ესეც შეიძლება იყოს ჩვენს ცხოვრებაში. მე ისე ფიქრობ, რომ თუ ადამიანი ვიღაცის აი ქმედება ადამიანისათვის არის ზიანის მომტანი, ხო? თქვა მე გავიგე რომ თქვა ავერთი დააშა ორი და ორი თქვა ერთი მოკლა ორი მოკლა და კიდე შეიძლება მე არ მეხება, მაგრამ შეიძლება მე არ მეხება, მაგრამ ზოგადად საზოგადოებას უქმნის პრობლემას, მე ვალდებულია რომ ამაზე ხმა მოვიღო, იმიტომ რომ მე ესა ქრისტიანო მარტო ის არ არის თქვა რომ უწესრიგობა ქრისტიანო წესრიგის დაცვაც არის. პირველ რიგში ეს რომ ამ შენ ამ საზოგადოებაში ცხოვრობ და შენ ამ საზოგადოების სიკეთილდღეობაზეც უნდა ზრუნავდე. მაგ კიდე თქვა აი მამ გამიგერს თქვა აღსარებაში რომ რაღაცა თქვა რაც ითქვა დანაშაული იმაზე ხმის ამოღება არ შეიძლება, მაგრამ თქვა ადამიანი მოდის და გეუბნება თქვა თავის განზრახვას ამბოს, ეგ ეს ახსარება არ არის, თქვა განზრახვას გეუბნება, რომ ეს არის მასურული ხ რაღაცა ბოროტება გაუკეთოს ვიღაცას, ხო თქვა აი ზად უსურული ხ რომ ვიღაცას ცუდი შეამთხვევა ჯადო გაუკეთოს შენ ვალდებული ხარ ეს ადამიანი თქვა საქმის ყურში ჩააყენო თქვა რომ აი ეს საფრთხე თქვა ადამიანს ელოდება ხდებით გასაგებია. მამა, აი ჩვენ თანხმდებით იმაზე, რომ ტყუილი, ხა დიდი და მცირე ტყუილი ალბათ არსებობს, მაგრამ რა თქმა უნდა, თავი უნდა არიდოს, არც ერთ შემთხვევაში არ. ყველა ადამიანმა კაცო. დიახ, რა თქმა უნდა, ნებისმიერი სარწმუნოების მართალია. თუმცა, მამა, აი ხშირად არის, რომ ადამიანს ბუნებრივად ეკმნება გარემოება, რომ ტყუილს მიმართოს. აი მე ვიკითხე ამერიკელი მეცნიერების კვლევა და მათ ჰქონდათ ძალიან საინტერესო მაგალითები მოყვანილი და ერთ-ერთ მაგალითს გავეცემ. აი ვთქვათ გეჩქარა ჩაგეძინა დილას და გეჩქარება სამსახურში მიხვედი და უფროსეუბნები დრო და დააბრალე ქუჩის გაუსაძლის საცობებს შენი დაგვიანების ისე და მოიტყუე მის წინაშე. რა ჯობიაო ასეთი ტყუილი თქვაო თუ დაკარგო სამსახური. ასეთი მაგალითები იყო მოყვანილი. აი რას გეტყვით ამის შესახებ მამაო და კიდევ ერთი. აი ასეთი წვი ერთ-ერთი წვინდა მამა ამბობს ასეთი პატარ-პატარა ტყუილებისგან შემდგომ მერე იქნება უფრო დიდი ცოდვა და ადამიანი იმდენად ეჩვევა ტყუილს რომ შესაძლოა მიზეს გარეშე მოიტყოს ბევრი ადამიანი მინახავს რომლებსაც არ ჭირდებათ და მაინც ყოველდღიურად ყოფილიან. კი, ნინო, ჩვენს ფასებს რო უმატებენ. არა, მარტო მაგაზე არა, მე მახსოვს 500. მახსოვს ბავშვობაში ისეთი მე ახლა ისეთი ყავდა მეგობარი, ისეთ ფანტაზიო, ისეთ ფანტაზიებს იგონებდა ხოლმე. რაღაცა თქვა და ზღაპარს ხო რა თქვა გაკვეთილზე დააგვიანებდა და თქვა რატო არ იყავ და რაღაცა ისეთ სასწაულს მოიგონებდა რომ საბოლოო ჯამში აი ნდობა დაკარგა ამადა. ჩვენ დროს პრიმიტიული იყო ძირთად ვამობდით ხოლმე რომ ჩემ წიგნში ამოხეული იყო თქვა კონკრეტული პარაგრაფი და სინათლე არისო წუხე ეს ეპოქა გავიარეთ. არა ისე მე ნინო წერა თქვა რომ როც ადამიანი რაღაცას ეჩვევა უკვე მე პატარაზე აღარ ჩერდები მე უფრო დიდი და დიდი მოდის ხოლმე. მე თ რამეს ვიტყვი რა ყოველთვის არის ჩვენი ამოსავალი წერტილი რა ქრისტე მე ვიცი რომ თუ იცი რომ თქვა ფასი ქრისტეს რომ თქვა შენი არასწორი საქციელის გამო ვის კარგავ ამ შემთხვევაში ადამიანი ყოველთვის ეცება ტყუილს მოშორდ განერიდო მაგრამ იმასაც დაკავშირებით გეტყვი ხა თქვა და ქრისტიანი ხარ და შენი შინაგანი მდგომარეობა არ გაძლევს საშუალებას რომ ტყუილი თქვა ბერჯელ ყოფილი გულწრფელად გეუბნებით რა ბერჯელ ყოფილა რომ ვიცოდი რომ თქვა ჩემს კონკრეტულ ქმედებას დანაშაული მოყვებოდა მაგრამ სიმართლე არ დამიმალოს და ყოველთვის იმ დანაშაულს ავრიდები ვარ მაგრამ ყოფილა რომ თქვა რაღაც დამიმალოს და მეც შევცხედილვარ აი თქვა ჩემი ეს მდგომარეობა სხვა გამოაშკარავებულა თქვა ჩემი ტყუილის მდგომარეობა მეც შევცხედილვარ და საბოლოო ჯამში უფრო მეტად დამდაბლებულა ჩემი ტყუილის გამო მე ესე მგონია რომ თუ გულწრფელი ადამიანი ყოველთვის ძვირფასი არის თქვა იგივე თქვა ადამიანი მოდის და ყოფნის იმდენი ვაჟკაცობა რომ გეუბნება სიმართლეს ხო მე ესე მგონია ჩვენს უფროსები ვიყოთ გულწრფელი ადამიანის გან თქვა მის სიტყვა პირიქით უფრო ღირებული არის და აი რომ გამოზოგადოთ თქვა ამოიწურა ჩვენი დრო თქვა აი პიროვნულობას რომ გავცდეთ და ზოგადად რომ ვილაპარაკოთ საერთოდ ეკლესიის ფუნქციაა ეს ხო
სიმართლის ქადაგება, ხილება, იმიტომ რომ ახლა ჯერ კიდევ აი იოანე ნათლისმცემლი და რომ დავიწყოთ, ხო ძველ აღთქმას რომ შევეშოთ. არ არის იოლი, ასეთ ადამიანებს არ არის. აი თვალთ მოწეღა თუ თვალთ მაქსობ რომ ადამიანის წინაშე რა. ხო. ადამიანის წინაშე მაგარი გამოჩნდა და თვალთ მაქსი იყოს ძალიან რთული არ ხდება. ჩვენ ადამიანები ვერ ვაფასებთ ამ ცოდოს სათანადოდ ვფიქრობ არ განვიხილავთ მძიმე ცოდვებში და ის კი არა და ხალხში გაშარჟებულიც გვაქვს. აი მაგალითად გვაქვს დღე 1 აპრილი, როდესაც მოწყობა ადვილია, ასე ძალიან ცნობილი ფაქტია რომ მაგის მიზეზიც რა არის, რომ ეს ქრისტეს პირველი აპრილს დაკავშირებით, აღდგომა პირველ აპრილს მოხდა და ეს იყო ებრაელი ღვთაურების მიერ ნათქვამი რომ მოგატყუოთ ქრისტე არ აღდგა და ამის შემდეგ ეს აი წამოვიდა რომ საკმაოდ ცუდი ძირი აქ ძირი ძალიან ცუდი დიდი შეიძლება არ მეუმართათ დიდი მადლობა ძალიან რთულია ხო მოკლედ ესე ძალიან რთულია რომ ამ პატარა თქვა 20 წუთი განმავლობაში ძალიან ღრმა ჩავღმოვდით მაგრამ ერთ მოკლედ დროს შევაფასოთ რომ ქრისტიანი მაქსიმალურად უნდა ცდილობდეს რომ ყოლისგან თავი დაშორს დაიკავოს ვითომაც ყოლი რომელიც შეიძლება სხვას აზარალებდეს შევახსენოთ ტელემაყურებელს დიდი დიდმის მინდა 100000 მოწამის სახელობის ტაძრის ქვთავსახური დეკანოზი ირაკლი დუმბაძე სიცრუის შესახებ საუბრობდა.